გამარჯობა და კეთილი იყოს თქვენი მოგზანება Innovation-ში. მე ვარ თქვენი წამყვანი ლიმ პლუფმაიერი და გმადლობთ რომ შემოგვიერთდით. დღეს საღამოს წარმოგიდგენთ 3 ისტორიას ადამიანებზე, რომლებიც მოძრაობის, განათლებისა და განსაკუთრებული გულუხობის მეშვეობით სამყაროს ოდნავ უკეთეს ხდიან. პირველ რიგში ჩვენი მთავარი ამბები. ეხლა პატარა გოგონას ბოლო საჩუქარი პატარა ბიჭისთვის სიცოცხლის მეორე შანსად იქცა. 9 თვე გულის გადანერგვას ელოდა და სულ რამდენიმე საათით ადრე, სანამ აშშ-ში მკურნალობისთვის გაფრინდებოდა, დონორის გულმა ყველაფერი შეცვალა. მე შევხვდი პატარა ბიჭს და მის დედას საავადმყოფოში. ერთი დედის ძიებამ რომ თავისი ქალიშვილისთვის კოდირების კლუბი ეპოვა, მთელი მოძრაობა გამოიწვია. 10 წლის შემდეგ ალის სკოტ 6 გოგონადან 10,000 წევრიან საზოგადოებად გადაიქცა, რომელიც ტექნოლოგიებში მომავალი თაობის ქალებს შთააგონებს. და სანამ ჰუმანოიდი რობოტები ჩვენ სახლებში და სამუშაო ადგილებში შემოვლენ, ჯერ მათ დამთავრება მოუწევთ. ჩინეთი ხსნის მსოფლიოში პირველ სასწავლო ცენტრს, სადაც რობოტები ყველაფერს ისწავლიან. ტანსაცმლის დაკეცვიდან დამოუკიდებლად გადაწყვეტილებების მიღებამდე. დეტალები გვაქვს. ახალი უნარის შესწავლა ჩაულებრივ გულისხმობს, რომ ვიღაცა შენ გვერდით დგას და გეუბნება, რას აკეთებ არასწორად. მაგრამ რა მოხდება თუ ეს მწვრთნელი შენს ტელეფონში ცხოვრობს? ისრაელის სტარტაპი ავითარებს ფიზიკურ ხელოვნურ ინტელექტს, რომელიც თქვენ სმარტფონს რეალურ დროში მწვრთნელად აქცევს. ის აანალიზებს თქვენს ყოველ ჩაჯდომას, გაწელვას თუ მოძრაობას და შეგისწორებთ მანამ, სანამ მოძრაობას დაასრულებთ. დამატებითი ინფორმაციისთვის მინდა სტუდიაში მივესალმო ორელ რეგევს, სპარტას დამფუძნებელს. მოგესალმებით სტუდიაში ორო. მადლობთ მოწვევისთვის. რა თქმა უნდა და გილოცავ დაბადების დღეს, რადგან დღეს თქვენი დაბადების დღეა. თქვენ 28 წლის ხართ. ეს ნამდვილად სტარტაპ ერის ნიშანია, რომ თქვენნაირი ახალგაზრდა უკვე საკუთარი სტარტაპის მფლობელია. გილოცავთ. და გვინდა რომ შოუში ახალი ელემენტის წარდგენით დავიწყოთ. მას ქვია The Pitch, სადაც ვთხოვთ ადამიანებს, რომლებმაც ახლახან დააარსეს სტარტაპი, 60 წამში წარმოგვიდგინონ თავიანთი სტარტაპი. ასე რომ როცა მზად იქნებით, დაიწყეთ. რაზეა თქვენი სტარტაპი? რა თქმა უნდა, სტარტაპ ყველაზე მარტივად იმ სიტუაციით აიხსნება, რომელიც ყველას გამოგვიცდია. როდესაც ახალ ფიზიკურ უნარს სწავლობ, იქნება ეს სპორტი თუ ცეკვის მოძრაობა, ვიღაც გიყურებს და გეუბნება. ასე ნუ აკეთებ, ასე გააკეთე. და სწორედ ეს უზარმაზარი ადამიანური ინტელექტია, რომელსაც ეხავთ ყველას მოწყობილობაზე თქვენს ტელეფონზე ვათავსებთ, მაგალითად თუ სკვატს აკეთებ, ხელოვნური ინტელექტი რეალურ დროში გეტყვის, საკმარისად დაბლა ჩადიხარ თუ არა, სწორად გაქვს თუ არა ზურგი. და ის შესაძლებლობა, რომ ეს ყველაფერი რეალურ დროში მოხდეს, უზარმაზარი ტექნოლოგიური წინსვლა. დასგან განსხვავებით ისეთი ხელოვნური ინტელექტისგან, როგორიცაა ChatGPT, ეს არ არის კალიფორნიაში სერვერზე განთავსებული. ეს შენთანაა, შენს ტელეფონზე დაყენებული. Then ეს არის ფიზიკური ხელოვნური ინტელექტი. ეს არის ხელოვნური ინტელექტის დარგი, რომელიც გვეხმარება რეალურ სამყაროში რაღაცის მიღწევაში და არა მხოლოდ ვირტუალურ სამყაროში. და შენი აპლიკაცია, შენი API უზრუნველყოფს, რომ ხელოვნური ინტელექტი აფასებს ჩემს მოძრაობას, როცა ვარჯიშობ და მისწორებს იქ, სადაც არასწორად ვაკეთებ. მითხარი, როგორ გაჩნდა ეს სტარტაპი, როგორ განხორციელდა ეს იდეა? სრულიად სწორია. ყოველთვის ვიყავი გატაცებული იმით, რომ მანქანებს შეეძლოთ ძალიან არეულ რეალურ სამყაროში რაღაცების გაგება. და ეს რეალურად დაიწყო ჩემი სამსახურის დროს ATH-ში, სადაც ძალიან ბევრი მონაცემია, რომელიც რეალურ სამყაროში უნდა გაიგო. და შემდეგ გავხდი ხელოვნური ინტელექტის სტარტაპის, Descartes-ის, დამფუძნებელი წევრი აქ ისრაელში და ახლა სპარტაში მუშაობ. ამათგან თითოეულში ძირითადად ჩვენ ვიღებთ მანქანებს და ვასწავლით, რომ გაიგონ რა ხდება ჩვენს გარშემო სამყაროში. და კიდევ ერთი ასპექტი ამ ყველაფერში არის ჩემი დამოცდილება როგორც სპორტსმენის, რომელიც შეჯიბრებებში მონაწილეობდა. ყველა უნარის შესწავლას, რაც ოდესმე მისწავლია, ძალიან დიდი ძალისხმევა დასჭირდა. და სინამდვილეში, როცა დავიზიანდი, ჩემი საკუთარი აპლიკაციის გამოყენების საშუალება მომეცა. სპარტის გამოყენების საშუალება მომეცა, რომ ტრაუმისგან ნამდვილად გამოჯამრთელებულიყავი. ამიტომ მე ვთვლი, რომ სპარტა ჯამრთელობისთვის Duolingo-ს მსგავსია. და ვისთვის არის ეს? ანუ ამბობთ, კარგი, მე ეს ჩემი ტრაუმის შემდეგ შევქმენი. ანუ გსურთ ეს მისცეთ ადამიანებს, რომლებიც ტრაუმის შემდეგ რეაბილიტაციას გადიან. თუ ეს უფრო ფართო აუდიტორიისთვისაც არის? ეს არის ადამიანებისთვის, რომლებიც ტრაუმის შემდეგ რეაბილიტაციას გადიან. და ასევე ყველასთვის, ვისაც ფიზიკური უნარის შესწავლა სჭირდება. რადგან როცა დაშავებული ხარ, ხელის აწევა შეიძლება შენთვის ახალი უნარი იყოს.
მაგრამ შეიძლება იყო პროფესიონალი სპორტსმენიც, როგორც ჩვენი მომხმარებლები, რომლებსაც სურთ ძალიან რთული რაღაცის სწავლა. ასევე შეგიძლია ისწავლო ინსტრუმენტზე დაკვრა და ასევე შეგიძლია ისწავლო ცეკვა იმგვარად, როგორც აქამდე არ გიცდია. ამიტომ, რასაც არ უნდა ვცდილობდეთ ჩვენი სხეულით რეალურ ცხოვრებაში, სპარტის გამოყენებისთვის ძალიან შესაფერისია. და შენ ისაუბრე ფიზიკურ ხელოვნურ ინტელექტზე. ეს ძირითადად ნიშნავს ხელოვნურ ინტელექტს, რომელსაც ფიზიკურ სამყაროში შემოიტან. როგორ ხედავ, როგორ განვითარდება ფიზიკური ხელოვნური ინტელექტი მომდევნო 5-დან 10 წელიწადში? ეს ძალიან კარგი კითხვაა. ამ კითხვაზე პასუხის გასაგებად უნდა გავიგოთ, რა უშლის ხელს ფიზიკური ხელოვნური ინტელექტის განვითარებას დღეს. და ეს დიდწილად ეხება გამოცვლით შესაძლებლობებს და იმას, თუ რამდენად რთულია ჩვენ გარშემო არსებული სამყარო. რადგან მაგალითად, რაც ბოლო რამდენიმე წელში დიდი ენობრივი მოდელებისგან ვნახეთ, არის ენის გაგება. და თითოეულ ენას ძირითადად 20-დან 30-მდე ასო აქვს, მაგრამ თითოეული სხეული მაგალითად სრულიად განსხვავებულად გამოიყურება. ამიტომ სპარტაში ნებისმიერი ტიპის სხეულის ამოცნობის უნარი დიდი წინსვლაა. და ეხლა ფიზიკურ ხელოვნურ ინტელექტში, როგორც კი შეგვიძლია ამ მონაცემების დამუშავება, შეგვიძლია პავდეს რობოტები, რომლებიც ფიზიკურ სამყაროში ყველაფერში დაგვეხმარებიან. მაგალითად, რობოტები დაეხმარებიან ხანდაზმულებს ქუჩაზე გადასვლაში. შეგვიძლია რობოტებს ვაკეთებინოთ ჭურჭლის რეცვა და ასევე რობოტებმა გვაჩვენონ, როგორი უნდა იყოს სწორი სკვატი. ეს ძალიან საინტერესო იდეაა და მოუთმენლად ველით, რომ კვლავ დაგიკავშირდეთ და ვნახოთ, როგორ მიდის თქვენი საქმეები. ორელ რეგევი, სპარტას დამფუძნებელი. მადლობა, რომ დღეს ჩვენთან ერთად იყავით. დიდი მადლობა. ეხლა პატარა გოგონას ბოლო საჩუქარი, პატარა ბიჭისთვის სიცოცხლის მეორე შანსად იქცა. 9 თვე გულის გადანერგვას ელოდა და 3 წლის რაფაელი გადაარჩინა ქფარ-ქასემიდან 6 წლის საბას შეწირულმა გულმა. ზუსტად იმ მომენტში, როცა 3 წლის რაფაელი უნდა დამგზავრებულიყო ამერიკაში დონორის გულის საშოვნელად, მისმა ოჯახმა მიიღო ის ზარი, რომელსაც ლოცვით ელოდნენ. რაფაელი და მისი დედა მხოლოდ 3 თვის შემდეგ შეხვდი მისი გადანერგვის შემდეგ და მოვისმინე, როგორ შეცვალა არაბი ოჯახის უანგარო გადაწყვეტილებამ იერუსალიმელი ებრაელი ბიჭის ცხოვრება. დღეს კი ძალიან გულისამეჩუღებელ ამბავს გიამბობთ. ეს რაფაელის ისტორია. ის მხოლოდ 2 წლის და ნახევრის იყო, როცა პეტახ-ტიკვაში, შნაიდერის ბავშვთა საავადმყოფოში იშვიათი გულის დაავადებით მოათავსეს. და 9 თვე აქ რეანიმაციაში ცხოვრობდა, გულის გადანერგვას ელოდა. ჩვენი პატარა გოგონა საბა სამწუხაროდ მხოლოდ 6 წლის ასაკში გარდაიცვალა და მისმა ოჯახმა გადაწყვეტა მისი გული რაფაელისთვის გადაენერგათ. გითხარით ცოტა რამ რაფაელზე და მის შემთხვევაზე. ჩვენ რაფაელი მაშინ გავიცანით, როცა ის ჩვილი იყო. მას თანდაყოლილი გულის დეფექტი ჰქონდა, რომელიც ქირურგიული ოპერაციითა და კათეტერიზაციით გამოვასწორეთ, მაგრამ მისი გულის ფუნქცია გაუარესდა და რამდენჯერმე კვლავ მოათავსეს საავადმყოფოში, რომ გულის მხარდასაჭერად ინტრავენური მედიკამენტები მიეღო. მაგრამ საბოლოოდ დაახლოებით 1 წლის წინ ის კვლავ მოათავსეს საავადმყოფოში. მას გამოხატული გულის უკმარისობა ჰქონდა, არ ჭამდა. წონაში არ იმატებდა, უფრო ფერმკრთალი იყო. ის ღებინებდა და ჩვენ მას კისერზე აპარატი დაუყენეთ. ხოლო რამდენიმე დღის შემდეგ ბერლინის გულის აპარატზე გადავიყვანეთ, რომელიც ხელოვნური გულია და პატარა ბავშვებში სხეულის გარეთ არის მოთავსებული. და მან თითქმის 9 თვე ელოდა გულის გადანერგვას, რაც როგორც თქვით, დაახლოებით 3 თვის წინ მოხდა, მას შემდეგ საკმაოდ კარგად არის. აქ შეგვიძლია ვნახოთ, როგორ მუშაობს ეს აპარატი პატარა ჯუმანზე, რომელიც 2 წლის და 6 თვისაა და იგივე დაავადება აქვს, რაც რაფაელს. ის ამ საავადმყოფოშია და გულის დონორს ელოდება მას შემდეგ, რაც მხოლოდ 11 თვის იყო. ბერლინის გული არის მექანიკური გულის ტუმბო, რომელიც დროებით ანაცვლებს სუსტ გულის მუშაობას და სიცოცხლეს უნარჩუნებს ბავშვებს, როგორიც ჯუმანი და რაფაელია. სანამ ისინი გულის გადანერგვას ელოდებიან. დაწყება რთული არ იყო. თავდაპირველად მისთვის რთული იყო. ვერ ხვდებოდა, რატომ ჰქონდა მასთან შეერთებული მილი და ჩემოდანი და ყველგან ამ ჩემოდნით უნდა ევლო. მაგრამ ნელ-ნელა მიხვდა, რომ სინამდვილეში ეს იყო ის, რაც მის გულს იცავდა და რომ გულის გადანერგვას ელოდნენ. ჩაეხუტა. შემოიხვია. მართლა გაიგო, რომ სინამდვილეში ეს იცავდა მას. როცა ძილს აპირებდა, ყოველ ჯერზე უნდა შეერთებინა დამტენზე. და როცა დადიოდა, მას ჰქონდა ბატარეა, რომელიც 3 საათს ძლებდა. ასე რომ მითხრა, დედა, ახალი ბატარეა მჭირდება, უნდა დავტენო. როცა ძილს აპირებდა, მეკითხებოდა, დედა, შეაერთე დამტენზე. ძალიან ყურადღებიანი იყო და სულ ამოწმებდა, რომ ყველაფერი რიგზე ყოფილიყო. რომ არ პიპინებდა. მე სულ ყურადღებით ვიყავი, ვამოწმებდი, რომ ყველაფერი წესრიგში ყოფილიყო. როცა რაფაელს უყურებთ, რამდენად დიდია განსხვავება ოპერაციამდე და ოპერაციის შემდეგ?
კარგი, შესანიშნავი კითხვა. ძალიან დიდი განსხვავებაა ხელოვნურ გულამდე და შემდეგ. მანამდე მას ჰქონდა მძიმე გულის უკმარისობა. არ ჭამდა, ხშირად აღებინებდა, ფერმქვთალი იყო. ბერდგებოდა ამ საწოლიდან. და როგორც კი ბერლინის გულის იმპლანტაციის შემდეგ გამოჯამრთელდა, უფრო ძლიერი გახდა, უფრო მოძრავი გახდა. ძალა დაუბრუნდა, გაიზარდა სიმაღლეში, უფრო დიდი გახდა, მადა დაუბრუნდა. და გავიგეთ რომ ის ძალიან საყვარელი, მხიარული, მშვენიერი ბიჭია, ძალიან ჭკვიანი, ძალიან გძალიანი. ყველას ესაუბრება, ძალიან ლაპარაკის მოყვარულია, ძალიან კომუნიკაბელურია. მე ხშირად მოვდიოდი რაბა შეტენავო ილეთ. მასში ბევრი რამ შეიცვალა. ის აქტიური ბავშვია. უცებ უნდა აინაზღაუროს ის დრო, რაც აპარატზე მიბმუმა გაატარა. უცებ უნდა იშალოს, გააკეთოს ყველაფერი, რაც არ შეეძლო და იხტუნაოს. ის უბრალოდ აქტიური ბავშვია. შეგიძლიათ ნახოთ, რომ უცებ მას ენერგია და სიხარული დაუბრუნდა. შესაძლებელია თუ არა, რომ თანამედროვე მედიცინის წყალობით ახლა ისეთ ბავშვებს, როგორიცაა რაფაელი, კვლავ სიცოცხლის შანსი ეძლებათ. დიახ, ნამდვილად. ეს გულის აპარატის მოდელი, ბერლინის გული, ყველაზე ახალი მოდელია. ძველი უფრო დიდი იყო და თითქმის არ ჰქონდა ბატარეის ხანძრიობა. ამის ბატარეა რამდენიმე საათს ძლებს და ბავშვს საშუალებას აძლევს იაროს, გამოჯამრთელდეს, ძალა მოიკრიბოს, ფიზიოთერაპია გაიაროს. ასე რომ, ნამდვილად ყველაფერი ტექნოლოგიაზეა დამოკიდებული. და რაფაელის ოჯახისთვის სწორედ ამ ტექნოლოგიამ დაუბრუნა ამ პატარა ბიჭს სიცოცხლე. რამდენიმე დღეში, რაც საავადმყოფოდან გამოვედით, პირველ რიგში ზოოპარკში წავედით. ვეღარ ვიტანდით ლოდინს. ჩვენ ძალიან გვინდოდა მისი ეს ოცნება აგვესრულებინა, რადგან ძალიან უნდოდა ცხოველების ნახვა. ეს ძალიან ამაღელვებელი იყო. ერთი ოჯახის ტრაგედია მეორე ოჯახის იმედად იქცა, როცა 6 წლის საბა ქფარ-კასიმიდან სიცოცხლეს გამოეთხოვა. ის მამას და დას სამუშაო მოგზაურობასა და მოკლე შვებულებაზე ეილად შეახდა. ერთ დღეს ის სიცილით და სიხარულით ეირნობდა პრომენადზე, მაგრამ მეორე დღეს ყველაფერი შეიცვალა. როცა მამა მისი გაღვიძება სცადა, საბა აღარ გამოეხმაურა. ის საჰაერო გზით გადაიყვანეს სოროკას სამედიცინო ცენტრში, სადაც ექიმებმა აღმოაჩინეს, რომ ტვინის ვენაში თანდაყოლილი სისუსტე გასკდა და კატასტროფული სისხლდენა გამოიწვია. 2 დღის შემდეგ იგი გარდაცვლილად გამოაცხადეს. როდესაც მის ოჯახს ორგანოების დონაციის თხოვნით მიმართეს, მათ დაუყოვნებლივ თანხმობა განაცხადეს. პირველად რომ ნახე ისინი, პირველად რომ ნახე ისინი, დედას ჩავეხუტე. სავსე ვიყავი მადლიერებით, დაფასებითა და აღფრთოვანებით. ვერ წყვეთ მადლობის გადახდას მათთვის. უბრალოდ არ შემიძლია. რაც არ უნდა მივცეთ მათ, არასოდეს იქნება სათმარისი. სადღაც შინაგანად უხერხულად გძნობ თავს ამის გამო, რადგან ბოლოს და ბოლოს მათ ყველაზე ძვირფასი რამ დაკარგეს. ძალიან ამაღელვებელი ისტორიაა, რომელმაც ჩემს ცივ ჰოლანდიურ გულსაც კი რაღაცა აგრძნობინა. ეხლა სხვა თემაზე გადავიდეთ. 10 წლის წინ ერთმა დედამ დააარსა კოდირების კლუბი. თავისი ქალიშვილისთვის მას შემდეგ, რაც ვერ იპოვა ისეთი კლუბი, სადაც მისი ქალიშვილი თავს თავისიანად იგრძნობდა. დღეს იმ 6 გოგოს პატარა ჯგუფი გადაიქცა 10,000 წევრის მქონე საზოგადოებად, რომელიც ეხმარება ტექნოლოგიებში მომავალი თაობის ქალების ჩამოყალიბებას. ეხლა როცა ხელოვნური ინტელექტი ცვლის ტექნოლოგიების შექმნის გზებს, პირველი კურსდამთავრებულები მუშაობენ ისრაელის ტექნოლოგიურ ინდუსტრიაში. ბრუნდებიან მენტორებად, ხოლო ყველაზე ახალგაზრდა წევრები უკვე ქმნიან ხელოვნურ ინტელექტზე დაფუძნებულ აპებს. დამატებითი ინფორმაციისთვის ახლა ჩემთან ერთად არიან დამფუძნებელი ნასტია ოჩაკოვსკი, ბოდიში სწორად უნდა თქვა, და გალია დონერი. თქვენ ახლა ერთ-ერთი ინსტრუქტორი ხართ ალის კოჩი. პირველ რიგში ნასტია, მოდი შენით დავიწყოთ, რადგან ამ ინიციატივის დამფუძნებელი ხარ. რატო დაიწყე ეს? დავიწყე ჩემი ქალიშვილის გამო. უბრალოდ ძალიან მიტაცებდა ტექნოლოგიები. მე პროგრამული უზრუნველყოფის ინჟინერი ვარ და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო და მაგარია რაღაცები შექმნა. ტექნოლოგია ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ინსტრუმენტია, რომელიც ამაში დაგეხმარება. მინდოდა რომ მასაც ეგრძნო ეს და შეექმნა რაღაცები. და მე მივიწვიე ის კომპიუტერული მეცნიერების ერთ-ერთ გაკვეთილზე. მან მითხრა, დედა, იცი, იქ ყველა ბიჭია და ისინი ჩემზე ბევრად უფროსები არიან, არ მინდა. და იცი, მე მესმის მისი, მაგრამ ეს პასუხი არ მივიღე. ამიტომ უთხარი, კარგი, წამოიყვანე შენი 5 მეგობარი. მოდით დავითხოვთ კომპიუტერის გაკვეთილი IT სახლში.
და ეს მართლაც გადაიქცა უზარმაზარ საზოგადოებად 10000 წევრით, რაც მიმიყონ შენთან გალია, რადგან შენც მოხვედი ელის კოდში, როცა 9 წლის იყავი. ხო. ეხლა თითქმის 17 წლის ხარ და ერთ-ერთი ინსტრუქტორი ხარ. ასე რომ მოგვიყევი შენი გამოცდილების შესახებ ელის კოდში. ასე რომ თავიდან ძალიან ბევრი ინფორმაცია მაკლდა, არც კი ვიცოდი როგორ მომეძებნა რამე Google-ში, ისეთი მარტივი რაღაცაც კი. შემდეგ ელის კოდში ძალიან ბევრი ვისწავლე, როგორც ლექსიკის გამდიდრების, ასევე ჩემი თვით დაჯერებულობის, ჩემი საკუთარი საფუძვლის გაძლიერების კუთხითაც, რა თქმა უნდა, იმ საკითხებში, რაც ტექნოლოგიებს, ახალ ენებს და მსგავს უკავშირდება. და შენთვის ნასტია, მოდი ვისაუბროთ ხელოვნურ ინტელექტზე, რადგან აშკარად ის შეცვლის შენს პროგრამას. 10 წლის წინ ყველაფერი სრულიად სხვანაირად გამოიყურებოდა ვიდრე ახლა. სად ხედავთ ცვლილებებს შენს პროგრამაში? ახლა უფრო ხელოვნურ ინტელექტზეა ორიენტირებული, თუ მაინც ძირითადი საფუძველი ისევ პროგრამირება? დიახ, სინამდვილეში ჩვენი მოხალისეების უმეტესობა პროგრამული უზრუნველყოფის ინჟინრები არიან, ჩემსავით. ამიტომ ჩვენი ყველა პროგრამა ძალიან დაკავშირებულია იმასთან, რაც ინდუსტრიაში ხდება. ამიტომ ხელოვნურ ინტელექტსა და მანქანურ სწავლებაში რამდენიმე წლის წინ შევედით და როდესაც ChatGPT გამოჩნდა, ჩვენც დავიწყეთ უმცროსებთან მუშაობა, რომ მათაც შეძლონ მისი გაგება. ჩემი თვალსაზრისით ეს დამატებითი ინსტრუმენტია, რომელსაც შეგიძლიათ გამოიყენოთ. ეს არ არის ასე. ჩვენ მასალებს არ უყოფთ მთლიანად არ ვცვლით. თქვენ მაინც გჭირდებათ კრიტიკული აზროვნება, რომ გადაჭრათ პრობლემები. თქვენ გჭირდებათ კრეატიულობა, გუნდური მუშაობა, ლიდერობა, ხო იცით? და ეს ყველაფერი არ შეიცვლება, ხო იცით? ამიტომ ჩვენთვის ხელოვნური ინტელექტი დამატებითი ინსტრუმენტია, რომელიც თქვენს ტექნოლოგიურ უნარებს გააძლიერებს. და ჩვენ სწავლობთ, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ სასწავლო პროგრამა მთლიანად იყოფა, კი, ნამდვილად. და ხედავთ მართლა იმ გოგონებისთვის, რომლებიც პროგრამაში ერთვებიან, ჩანს, რომ ისინი ამ მიმართულებით ვითარდებიან და საბოლოოდ პროგრამისტებად ან ტექნოლოგიურ სფეროში მოღვაწეებად ყალიბდებიან. ჩვენი მთავარი იდეა მივცეთ მათ საბაზისო ცოდნა, პროფესიული საფუძვლები, რომ მათ შეძლონ გადაწყვიტონ რა სურთ ამით გააკეთონ. კარგი, მე არ ფიქრობ, რომ 5-10 წელიწადში იქნება პროფესიები ტექნოლოგიის გამოყენების გარეშე. თქვენ ნამდვილად გჭირდებათ ტექნოლოგიების ცოდნა და შეგიძლიათ იყოთ ტექნოლოგიის შემქმნელი ან ტექნოლოგიის მომხმარებელი. ჩვენ გვინდა რომ ეს გოგონები იყვნენ შემქმნელები, ამიტომაც მონაწილეობენ ისინი კონკურსებში. ისინი ინდუსტრიაში შევიდნენ, აკადემიაში შევიდნენ და ასევე შეუძლიათ აჩვენონ თავიანთი ნამუშევრები. და გალია, შენთვის ბოლო კითხვა, თითქმის 17-18 წლის ხარ, ძალიან ჭკვიანი ხარ. ეხლა შენ შედიხარ მე-12 კლასში ფიზიკასა და კიბერუსაფრთხოებაში. და შენ ხარ მასწავლებელი ალის კოუჩი, ასე რომ დიდ საქმეებს გააკეთებ. დარწმუნებული ვარ, მეც ასე ვიქნები. მომავალში რას ხედავ შენს თავს? რა გინდა რომ იყო, როცა გაიზრდები? როცა გავიზრდები, მინდა ვიყო რაღაც, რაც ტექნოლოგიების სამყაროს უკავშირდება. ეს მართლაც საოცარი სამყაროა. და მე თუ ხელოვნური ინტელექტი და ყველა ეს ტექნოლოგია შეიცვლება, მართლა არ ვიცი. მაგრამ ეხლა ალბათ პროგრამული უზრუნველყოფის ინჟინერი და უბრალოდ ის, რაც მინდა გავაკეთო, ზუსტად ის, რასაც ეხლა ვაკეთებ. ეს მართლაც საოცარია ალის კოდის და იმ ცოდნის გამო, რაც აქედან მივიღე. ხო, საოცარია. ეს მართლაც შესანიშნავი ინიციატივა. ასე რომ მადლობა ორივეს, რომ სტუდიაში მოხვედით და ამაზე გვესაუბრეთ. ნასტია ოჩაკოვსკი, თქვენ ხართ დამფუძნებელი და გალია დონერი, თქვენ ხართ ინსტრუქტორი ალის კოდში. მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით. დიდი მადლობა. ეხლა დაივიწყოთ ყველაფერი, რაც ეხლახან გითხარით, რადგან როგორც ჩანს, საკლასო ოთახები აღარ არის საჭირო. ჩინეთის ახალი სტუდენტები რობოტები არიან. ამ თვეში 100-ზე მეტი ჰუმანოიდი დაიწყებს სწავლას მსოფლიოში პირველ რობოტების აკადემიაში, სადაც ისინი რეალურ ამოცანებს ისწავლიან და ამავდროულად მილიონობით მონაცემს შექმნიან, რათა მომავალი თაობის ხელოვნური ინტელექტი გაწვრთნან. ნიკოლ ცერეკი მოგვითხრობს. გზა დაუთმეთ, ჰარვარდო და MIT. ჩინეთი ახალ სკოლას ხსნის, სადაც სტუდენტებს არც ყავა სჭირდებათ, არც საშინაო დავალების გადავადება. სინამდვილეში მათ გულისცემა საერთოდაც არ სჭირდებათ. დიახ, ჩინეთი ახლა ხსნის პირველ ჰუმანოიდი რობოტების სასწავლო სკოლას. ის იხსნება ამ თვეში შანხაიში, სადაც რობოტები ფაქტობრივად სწავლობენ და ემზადებიან რეალური სამუშაოებისთვის. მეტი ვიდრე 100 ჰუმანოიდი რობოტი 12-ზე მეტი სხვადასხვა კომპანიიდან მონაწილეობს ამაში.
ეს არ არის მხოლოდ ერთი მწარმოებლის ან ერთი მოდელის სწავლება. ჩვენ ვსაუბრობთ სხვადასხვა ზომის, სხვადასხვა შესაძლებლობების და სხვადასხვა მოდელის რობოტებზე, რომლებიც ყველა ერთ საკლასო ოთახში არიან. სასწავლო პროგრამა იწვება საფუძვლებით. ეს არის 45 ეგრეთ წოდებული ატომური უნარი. დაჭერა, რაიმეს აღება, დადება, საგნების გადაადგილება. ფაქტობრივად ამას შეიძლება რობოტების საბავშვო ბაღი უწოდოთ. ეხლა სანამ ისინი ქარხნის მართვას ან საავადმყოფოში დახმარებას შეძლებენ, უნდა დაამტკიცონ, რომ შეუძლიათ რაიმეს აღება ისე, რომ არ დაუვარდეთ. ეხლა როცა ამას ისწავლიან, შემდეგ გადადიან დაახლოებით 10 უფრო ფართო სამუშაო დავალებაზე. ტანსაცმლის დაკეცვა, აღჭურვილობის გადატანა, მუშაობა ტურიზმიდან დაწყებული, ული, სახლებში და ქარხნებში. ვხვდები, რომ ეს ადამიანებისთვის საბაზისო ამოცანებია, მაგრამ ჰუმანოიდებისთვის ისინი რეალურად საჭიროებენ ხედვას, ხელის კონტროლს, ბალანსს, იმის გაგებას თუ როგორ იქცევა სხვადასხვა ქსოვილი, მაგალითად ტანსაცმლის დაკეცვისას, როგორ იკეცება და როგორ სრიალებს განსხვავებულად. ხანდახან სკოლა ამბობს, რომ ამ რობოტებს ერთი და იგივე მოძრაობის შესრულება დღეში 6-ჯერაც კი უწევთ. და ეს მხოლოდ მოძრაობის სწავლასა და ვარჯიშს არ ეხება, რეალურად ეს მონაცემების შეგროვებასაც გულისხმობს. სკოლის თქმით, ისინი ყოველდღე დაახლოებით 50,000 მონაცემს აგენერირებენ. და ეს არის ინფორმაცია, რომელიც შეიძლება ამოიღონ და გაუზიარონ სხვა კომპანიებს, რათა დაეხმარონ სხვადასხვა რობოტის მოდელებზე ეფექტური მეთოდების გამოვლენაში და მომავალში მანქანების უფრო სწრაფად გაწვრთნაში. და ეს მნიშვნელოვანია, რადგან ჰუმანოიდურ რობოტებს რეალურად სერიოზული მონაცემების პრობლემა აქვთ. სხვადასხვა ჩატბოტებისგან განსხვავებით, რომლებიც ინტერნეტს იყენებენ მონაცემების შესაძლებლად და სწრაფად სასწავლად, რობოტებს რეალური ფიზიკური გამოცდილება სჭირდებათ. და სწორედ ამას შეიძენენ ეს რობოტები სკოლაში. მიზანია შეიქმნას საერთო რობოტული სუპერთვინი, ანუ გაკვეთილები, რომლებიც ერთმა მანქანამ ისწავლო და შემდეგ შეუძლია დაეხმაროს ყველა დანარჩენს. და სწორედ ამას სწავლობენ ახლა ეს 100 ჰუმანოიდი რობოტი სკოლაში. ისინი იწყებენ საფუძვლებიდან, მაგრამ ნახავთ სადამდე მივლენ შემდეგ. და უნდა ვთქვა ყველასთვის, ვინც ღელავს, რომ რობოტები დაუკოვნებლივ ჩაანაცვლებენ ადამიანებს სამუშაოზე, შეგიძლიათ ცოტა ამოისუნთქოთ, რადგან ჯერ მათ დამთავრება სჭირდებათ. და ვრჩებით ჩინეთში, რადგან ჩინეთმა თავისი კოსმოსური ამბიციების მნიშვნელოვანი ეტაპი გადალახა. ქვეყანამ პირველად წარმატებით დააბრუნა და ხელახლა გამოიყენა რაკეტის ამოჩქარებელი, რაც კიდევ ერთი ნაბიჯია SpaceX-ის გამოწვევისკენ კოსმოსური ფრენების გაიაფებისა და დახშირების რბოლაში. ეხლა ჩვენთან ერთად არის i24 News-ის კორესპონდენტი ჯოდი ნეტლი. გამარჯობა ჯოდი, მადლობა რომ დღეს შემოგვიერთდი. რა თქმა უნდა, ყოველთვის სიამოვნებით. მითხარი ამ ხელახლა გამოყენებად რაკეტებზე, რადგან ეს ნამდვილად უნდა იყოს გარდამტეხი ცვლილება კოსმოსური ინდუსტრიისთვის. დიახ, ზუსტად ასეა. ტრადიციულად რაკეტები ერთჯერადია, მათ უშვებენ და ან ატმოსფეროში იწვება, ან უკან დედამიწაზე ვარდება. შემდეგ კი სრულიად ახალს უნდა გამოიყენო. ეს დიდ რესურსებს ფლანგავს და რა თქმა უნდა ძვირიც. ეს დაახლოებით იმაზეა, როგორც თვითმფრინავით ერთხელ გაფრენა და შემდეგ მისი გადაგდება. ასე რომ SpaceX-მა დაამტკიცა, რომ ამ გამეძლიერებლების ხელახლა გამოყენება შესაძლებელია და მათ ეს ძალიან წარმატებით შეძლეს, რამაც კოსმოსში გაშვების ხარჯები მნიშვნელოვნად შეამცირა. ეხლა ჩინეთმაც გადადგა ეს ნაბიჯი. და ახლა მათ ჯერ არ ჩაუტარებიათ სრული ორბიტალური მისია SpaceX-ის Falcon 9-ის მსგავსი, მაგრამ მათ რაღაცა მსგავსი გააკეთეს. და ეს ამტკიცებს, რომ ეს ტექნოლოგია უფრო და უფრო გავრცელებული ხდება და უდავოდ თამაშის წესებს შეცვლის ამ ინდუსტრიაში. მაგრამ სად ტოვებს ეს ჩინეთს ამერიკასა და SpaceX-თან კონკურენციაში? SpaceX განსხვავებულია. ეს კერძო კომპანიაა. მისი მიზანია კოსმოსური მოგზაურობა უფრო მარტივი და ჩვეულებრივი გახადოს, ზუსტად ისე როგორც თვითმფრინავით მგზავრობა. და ის უკვე უფრო მეტ რაკეტას უშვებს, ვიდრე ოდესმე რომელიმე სხვა კომპანია და რეგულარულად აგზავნის ასტრონავტებს საერთაშორისო კოსმოსურ სადგურზე. ასე რომ ეს ნამდვილად განსხვავდება ჩინეთის მოდელისგან, რომელიც სახელმწიფოს მიერ იმართება და ისინი კონცენტრირებულნი არიან აღმოჩენებსა და პრესტიჟზე. ბოლო 2000 წლეულის განმავლობაში მათ რეალურად გაუშვეს საკუთარი კოსმოსური სადგური, რადგან საერთაშორისო სადგურზე მათ არ უშვებდნენ. მაგრამ მათ ბევრი საინტერესო რამ გააკეთეს, მაგალითად, მთვარის შორეული მხრიდან ნიმუშები დააბრუნეს, რაც აქამდე არავის გაუკეთებია. და ისინი კიდევ უფრო ამბიციურები არიან, აპირებენ ასტრონავტები მთვარეზე 2030 წლისთვის გააგზავნონ. მაგრამ ხო იცით, SpaceX-თან შედარებით ეს ცოტა განსხვავებულია. ისინი რეალურად კონკურენციაში არ არიან, მაგრამ ვითხოვდი, რომ ორივე ერთმანეთს უბიძგებს მეტი გააკეთონ. და იაპონიას აღსანიშნავია. ის ლიდერი გახდა ზუსტი ინჟინერიის სფეროში და მნიშვნელოვან როლს ასრულებს NASA-ს Artemis-ის კოსმოსურ პროგრამაში. ნამდვილად ძალიან საინტერესო იქნება ვნახოთ, ვინ გახდება ამ კოსმოსური რბოლის გამარჯვებული. ჯოდი ნეტლი, მადლობა რომ დღეს ჩემთან ერთად იყავით.
მადლობა ლინ. ეხლა, როდესაც რობოტები იწყებენ მომხმარებელთან ურთიერთობის როლების შესრულებას, როგორც ადრე განვიხილეთ, ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევა არის ის, რომ ურთიერთობა ბუნებრივად აღიქმებოდეს. შვეიცარიული სტარტაპი მიიჩნევს, რომ პასუხი არა მხოლოდ ხელოვნურ ინტელექტშია, არამედ ხელოვნურ გამომეტყველებებშიც. ჟენევაში გამართულ AI for Good სამიტზე კომპანიამ წარადგინა ჰუმანოიდი რობოტი ციფრული სახით, რომელსაც შეუძლია მქრისიერად შეიცვალოს იდენტობა და აჩვენოს რეალისტური ემოციები, რაც ერთ მოწყობილობას აძლევს საშუალებას ადაპტირდეს სხვადასხვა როლზე და კომუნიკაცია კონდეს ადამიანისთვის ნაცნობი სიგნალებით. ასე რომ შესაძლოა მომავალში თქვენს ადგილობრივ კიოსკში დაგეხმაროთ ტრამპი, მარკ ცუკერბერგი ან ბარაკ ობამა, როგორც აქ ხედავთ. მოდით მოусმინოთ ერთ-ერთ შემქმნელს. ყველა რობოტი, რომელიც ჩემი აზრით, ნებისმიერ რობოტს, რომელიც ადამიანებთან ურთიერთობს, სახე დასჭირდება. რა თქმა უნდა, თუ ის უბრალოდ ყუთებს გადაადგილებს, სახე აუცილებელი არ არის. მაგრამ თუ ის მუშაობს როგორც გამყიდველი ჯიხურში, აეროპორტში ინფორმაციას აწვდის, ან კონსულტანტის როლს ასრულებს, მაშინ სახის საშუალებით კომუნიკაციის უნარი აუცილებელი ხელი ხდება. ბისკვიტის ღიბვა ობამასგან. ეს საინტერესო იქნება. ახლა გახსოვთ ის ძველი Nokia-s ტელეფონები, რომლებზეც მხოლოდ Snake იყო. ხო და ისინი დაბრუნდნენ ხელოვნური ინტელექტის ელემენტით. Nokia-s მშობელმა კომპანიამ HMD-ն წარადგინა 4 რეტრო სტილის ღილაკიანი ტელეფონი, რომლებიც ინარჩუნებენ კლასიკურ კლავიატურას, ხურსასმენის შესაერთებელს და ხანგრძლივ ბატარეის მუშაობას, მაგრამ ახლა დამატებულია სპეციალური ხელოვნური ინტელექტის ღილაკი. ასისტენტი შეძლებს მარტივი დავალებების შესრულებას, როგორიცაა მაღვიძარის დაყენება, კამერის გახსნა ან ფანრის ჩართვა. მაგრამ ეს დამატება ინტერნეტში კარგად არ მიიღეს. ბევრმა მომხმარებელმა ხელოვნური ინტელექტის ფუნქცია ზედმეტად მიიჩნია და თქვა, რომ ისინი, ვინც მარტივ ტელეფონებს დედულობენ, ცდილობენ ხელოვნურ ინტელექტს გაექცნენ და არა კიდევ უფრო მეტი დაამატონ. და ეს არის ყველაფერი, რისთვისაც დღეს დრო გვაქვს. მე ვარ თქვენი წამყვანი ლინ პლახმაიერი. მადლობა, რომ შემოგვიერთით. შემოგვიერთით მომავალ კვირას Innovation-ის ახალ ეპიზოდზე. ეხლა კი, გქონდეთ შესანიშნავი დღე, სადაც არ უნდა იყოთ. Tell Tennessee